12 აპრილს მინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს იოანე სინელს, კიბის აღმწერელს. წმინდა წინასწარმეტყველ იოადის, წმინდა მოციქულებს სოსთენის, აპოლოს, კეფას, კესარის და ეპაფროდიტეს, წმინდა ევბულას, დიდმოწამე პანტელეიმონის დედას, ღირს იოანე მდუმარეს, ღირს ზოსიმე სირაკუზელს, წმინდა მღვდელმოწამე და აღმსარებელ აკაკი ეპისკოპოსს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.